სახალხო მკურნალი დომენტი გაგნიძე ფინანსურ პოლიციას 2011 წელს დააყადაღებულ 1.240.000 ლარს ედავება. საქმე სასამართლო განიხილავს მისი განცხადებით ერთ წელზე მეტი ხნის წინ თელავის რაიონის სოფელ შალაურში მომხდარ ფართან დაკავშირებით მისი სარჩელი სასამართლომ უკვე 4 ჯერ არ განიხილა. გაგნიძე წინა ხელისუფლებას უპირისპირდება და მიიჩნევს, რომ მომხდარი სავარაუდოდ იმ გარემოებას უკავშირდება, რომ მის მიერ მომზადებული მედიკამენტები კონკურენციას უწევდა ონკოსნეულებებთან დაკავშირებულ სამედიცინო დაწესებულებებს. ჩემი მოთხოვნა დამიბრუნონ ეს თანხა რაც წაიღეს. დამიბრუნონ. წაიღეს ფლაკონები, ამპულები, ფილტრები, წაიღეს ფული.